ნიკოლო სპეციალურად წინა არჩევნებზე ბარიერი დაწიეს 1%-ამდე, რომ აი ეს ნაგავი პარტიები, აი ნაციონალური მოძრაობა გასაგებია. მე იმისი აპოლოგეტი არ გახლავართ, მაგრამ გასაგებია ნაციონალურ მოძრაობას უზარმაზარი თანხა, უზარმაზარი მხარდაჭერა აქვს და გასაგებია, მაგრამ დანარჩენი პარტიები 1%-ამდე დაწიეს ბარიერი, რომ ეს ხალხი შეეყარათ პარლამენტში და ეხლა იმკიან აი აქ ბატონმა ვალერიმას თქვა და თქვენს თქვი, რომ თუ იმკიან იმას რაც დათესეს, საერთოდ რასაც დასდეს, იმას მოიმკი. აი იმას იმკიან ზუსტად რაც დათესეს. ეხლა ის ქალები განხილვის დროს შარშან მაგიდებს რო წიხლებს ურტყავდნენ, მაგიდებს რო აყირავებდნენ, სკამებზე რო ხტებოდა ის მაიმუნივით რო ხტებოდა სკამებზე, რაგვარია წითლიძე თუ რაღაცა. აი ის იგივე განმეორდება. შემდეგ რაღაცა სკუნსი რო არის ესეთი ცხოველი, რო გაუშვებს რაღაცა სითხეს და იქ რო აყროლდება ყველაფერი და რო აღარ გაჩერება შეუძლებელია. აი ესე რაღაცა სითხე მოასხეს პარლამენტში, რო დაეწამლათ ხალხი თუ სუნი დაეყენებინათ იქ, სუნი პირდაპირი გაგებით და გადატანითი გაგებითაც. ის რაგვარია რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე დედაკაცი რო არის, რო წდა დაცვის ერთ-ერთ წარმომადგენელს ახალგაზრდა ბიჭს და ცემა დაუწყო სამნიძე, ვიღაც ხათუნა სამნიძე, ცემა დაუწყო ვაშკაც კაცს და ნუ ის ვაშკაცი კაცი აღმოჩნდა, ხელი არ შეუბრუნა, თორე მე მაგალითად ერთ ლოყას რო ისში რო გამარტყავ და მეორეზე იმის თანას თხლი შავდი, რომ სახარებას სულ არ გავიხსენებდი, მაგრამ ვაშკაცი კაცი გამოდგა ის და არ გაცა პასუხი. აი ეს ადამიანები ძალით შეყარეს პარლამენტში, ძალით, და აი მიიღეს ის რაც მიიღეს და ჯერ კიდე რა მიიღეს, ჯერ კიდე სად არის. ეხლა იწება ეს რაც იყო ორიოდე დღის წინ, ის რაღაცა მარში რომ მოაწეს, ეს არის ჟურნალი, კინო, აწი დაიწება. ეხლა ნახეთ რას იზავენ. მიადგება ის 30000 კაცი 7-8 მარტს რო გამოვიდა იმას იმ ჰოსპიტალს, სადაც ეხლა სააკაშვილი წევს და იქ ძალით, აი ნახეთ, ძალით შეეცდებიან რომ სააკაშვილი გამოიყვანონ იქიდან. მით უმეტეს აი კომიკურ პიროვნებას ნაცმოძრაობის თავმჯდომარე რო არის ხაბეიშვილს, პირობა აქვს დადებული რომ შევარდებიო და სააკაშვილს გამოვიხსნიო. ასევე ის გრიგორიანი თუ გრიგორიადისი რო არის, გვარსაც ვერ ვიმახსოვრებ, წესიერად მამამისაც აქვს ნათქვამი რომ შევარდებიო ფიზიკურათო აი იმ ჰოსპიტალშიო და სააკაშვილს გამოვიხსნიო. აბა გამოდით ხალხო და მაშინ არავინ არ გავიდა, მაგრამ შეიძლება ეხლა გავიდნენ, იმიტომ რომ ბელადი ხო უნდა გამოიხსნან, ქაჯეთის ციხიდან ხო უნდა გამოიხსნან ბელადი, არა? აი სალომემ რო თქვა, ქაჯები კი არ მიდიანო, ქაჯები მოდიანო და უცებ ქართველმა ხალხმა სალომე ბელადად აღიარა, მაგრამ მალევე აი ჩაიფუშა რა, აი ბურთივით წყალქვეშა ნავი, წყალქვეშა ის საჰაერო ბურთი რო არის, საჰაერო ბურთივით ჩაიშალა სალომე და მისი რეანიმაციაც მოახდინეს. პრეზიდენტად გაიყვანეს, თუმცა აქვე ცოდვა გამხელილი ჯობია მეორე ტურის დროს. მე თელმა ჩემმა სანათესაომ, თელმა ჩემმა სამეგობრომ, თელმა ჩემმა პარტია მემარცხენე ალიანსმა თავი გამოიდო, რომ სალომე გაგვეყვანა პრეზიდენტად და სხვაზე რას ვლაპარაკობ, როცა მეც კი შევწდი და ისე რომ გაგითხრათ.